გამარჯობთ ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს არის 21 მაისი და როგორც იქნა, მოვკრიფეთ პირველი მოსავალი ჩერი. ძალიან გემრიელი, ბრიქსი არის უკვე ერთ გიბრიდს უკვე 10%, მეორე 9-მდე არის და ნუ ძალიან კარგი მაჩვენებელი მივიღეთ, მაჩვენებლები მივიღეთ, რასაც დათოს დამსახურება არის. იმიტომ რომ მზე არ იყო საერთოდ, აი პირველი მზიანი დღე არის და მაინც მივიღეთ ეგეთი ბრიქსი, ეს ძალიან კარგი შედეგი არის. დღეს როგორც თქვენ ხედავთ, ჩვენ გვყავს სტუმრები, ჩამოვიდნენ, აი უკვე ვაცხადებ, გვაქვს პირდაპირი კონტაქტი ქსელთან, ანუ ქსელის წარმომადგენლები ჩამოვიდნენ, ეხლა გავდივართ ყველაფერი როგორი უნდა იყოს შეფუთვა, როგორი უნდა იყოს აი ეს, ნუ ყველა ეს დეტალები გავდივართ. გვქონდა დეგუსტაცია, ძალიან კმაყოფილები არიან და იმედი მაქვს, რომ ჩვენ ის რასაც არის ჩაფიქრებული ეს ჩვენი პროექტი ბოლომდე მივიყვანთ მაღალ დონეზე. კი, ვსაუბრობთ პრინციპში ერთი და იგივე, მაგრამ მე მინდა რომ ეს შევფუთოთ აი ეს ყველა ჩვენი გადაცემები, რომ ერთი ციკლი გვინდა ვაჩვენოთ, როგორ ვითარდება ეს ბიზნესი და მე მინდა თქვენ ყველას მოგაწოდოთ, რომ მოდით ჩატეთ ამ საქმეში, ააშენეთ სათბურები, მოიყვანეთ ნებისმიერი კულტურა, ეს იყოს პამიდორი ან ბადრიჯანი ან წიწაკა, ყავს აი ეს კავშირები და გჭირდება ჩვენი პროდუქტი. დათო, რას დაამატებ? რა ვიცი, რა დავამატო. შრომობთ, შედეგი სახეზია, როგორც აი მოვუწოდე ხალხს, ყველაფერი შრომით არის და შესაძლებელია ყველაფერი. არაფრიც არ შეგეშინდეთ. ჩაერთეთ ამ კარგ საქმეში. მეტი მოსავალი, მეტი დოვლათი, მეტი ბარაქა ჩვენი ქვეყნისთვის და წინსვლა, რა თქმა უნდა. ხო, აი მე რა მინდა კიდევ ვთქვა, ქსელი, ეს რომელიც აქ ჩამოვიდა, ეს არის X5 Retail ჯგუფი, კერძოდ Perekrestok მაღაზიების ქსელი. ამათ ძალიან ჭირდებათ პროდუქტი. მუშაობენ სხვადასხვა ქვეყნებთან, უზბეკეთთან, აზერბაიჯანთან, სომხეთთან, თურქეთი და რა ვიცი, აი ძალიან მოეწონათ ეს ჩვენი სიტუაცია, ახლოს ვართ და მიუხედავად იმისა, რომ ცოტა მზე გვქონდა, მაინც მაღალი ხარისხის პროდუქტი მივიღეთ და ანუ ეს მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენ ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს და უნდა ვიშრომოთ და ბევრი უნდა მოვიყვანოთ და გასაღების ბაზარი აი გვერდზე გვაქვს და ეს არის კარგი ბიზნესი. ნუ მოკლედ ეგეთი არის სიტუაცია 21 მაისისთვის. მივიღეთ უკვე სამი გიბრიდის პირველი მოსავალი. ველოდებით ხო, ველოდებით კი ბატონო. მოვალ შეხვედრამდე.